საბოლოო ჯამში ჩვენი ცხოვრება ძალიან ისე რომ ვთქვათ, დავიყვანოთ. მაინც თვით გადარჩენაზე ხო? და ეს ინსტინქტი საბაზისოა და როდესაც რაიმე განცდის წინაშე დგება ადამიანი, მაშინ ირთვება ეს თვით გადარჩენის ინსტინქტი და ყველაფერს აკეთებს რომ გადარჩეს. და თანამედროვე ადამიანი წინა საუკუნეებისაგან განსხვავებით მე ვერ ვიტყვი 1000 წლეულების წინ რა იყო. განსხვავდება იმით, რომ მას გარდა ძველი გამოწვევებისა კიდევ თავს დაატყდა უამრავი ახალი რა, რაც თვითონ შექმნა. ვიდრე ადამიანი თავს მოიაზრებს როგორც საბოლოო პროდუქტს, ჩვენ სულ ვიქნებით ასეთ ორ მტრიალში. ხო ხვდებით რას გულისხმობს საბოლოო პროდუქტს. თუ კი მე როგორც ცოცხალი სახეობა ჩემ თავს მოიაზრებ მორჩა უკვე მივახცე ჩემს განვითარების პიკს, მაშინ აქ იწყება პრობლემები. მე რომ განვითარდე, მაშინ უკვე ვიწყებ არა ვერტიკალურად მოძრაობას, არამედ ჰორიზონტალურად. მოგძამდით. ეს რას ნიშნავს? კი მივახცე მე გარკვეულ კულმინაციას, მაგრამ ეხლა მინდა უფრო მეტი მიწა, უფრო მეტი სიმდიდრე, უფრო მეტი ქონება და უფრო მეტი, რაც ჰორიზონტალურ სიბრტყეში გვაქვს. და ჩვენ რომ ვერტიკალში ვიმოგზაუროთ, აქ გარკვეული რაღაც მომენტებია საჭირო და გასააზრებელი, რომ ადამიანი არის უფრო იმაზე მეტი, ვიდრე ეხლა თავის თავს აღიქვავს და ჩვენ რამდენიმე ჯერ ასე ვთქვათ ისტორიის განმავლობაში დიდ მასშტაბლებმა შეგვახსენეს, რომ ჩვენ იმაზე მეტი ვართ ვიდრე ადამიანები და დღესაც აქტუალურია და სასურველია, რომ ადამიანმა თავის თავი მოიაზროს როგორც ღვთაებრივი ქმნილება. იმიტომ რომ თუ ამას გადადებს და ამაზე არ ფიქრობს, მაშინ კაცობრიობა შიგა და შიგ პერიოდულად მიდის ხოლმე ჩიხამდე. ხვდებით ხომ რას ვამბობ? ამიტომ თუ კი მოძრაობა არ წავიდა სიღრმეში, ჩვენ ერთჩვენიერ დღეს ასეთი ლოგიკით ამოვჟილდავთ ერთმანეთს და ასეთი რისკები არსებობს. და ამ სიღრმეში სამოგზაუროდ გარკვეული ინსტრუმენტები არსებობს, ისევ ისტორიულად გვეძლეოდა მასწავლებლების მიერ და ესეთი ცოდნა არსებობს, როგორც კავკასიური იოგა. რას წარმოადგენს იგი? ეს არის საკუთარ თავთან ურთიერთობის ერთ-ერთი საუკეთესო ტექნოლოგია. და მე დღეს შევეცდები ამაზე მოგიყვით. და ჩვენ გამოვეცით წიგნი, უпроსტად იყო ეს წიგნი დაბეჭდილი, მოვიძიეთ, ცოტა დავაკორექტირეთ, ნებართვები ავიღეთ და ხელმეორედ დავბეჭდეთ, რომ მისაწვდომი ყოფილიყო ადამიანებისთვის და რატომ. უკვე ინფორმაცია ამის შესახებ უკვე ინტრიგაა. მე რომ ამას გავიგებ, კავკასიელისთვის ეს ძალიან საინტერესო და ნიშანდობლივია და მე რომ შიგნით ჩავიხედები და თუ ცოტა რაღაცა მესმის, მე დავინახავ, რომ მე ძალიან სერიოზულ ინსტრუმენტთან მაქვს ურთიერთობა. მაგრამ ამ ინსტრუმენტს გარკვეული განმარტებები და ასე ვთქვათ, პრაქტიკული უნარჩვევები სჭირდება წინასწარ. ყველა მიცის ამ წიგნის ისტორია? არა. მოკლედ, მე-20 საუკუნის შუა დასაწყისში ვინმე კონტი გრაფი ვალევსკი, ეს იყო პოლონელი დიპლომატი, მოგზაურობდა კავკასიაში და გარკვეული პერიოდი შეყვანდა საქართველოში. მან როგორღაც საიდუმლო საზოგადოებაში მიიღო ინიციაცია, მაგრამ პირობა აიღო, რომ ამ საზოგადოებაზე და ამ ხალხზე არსად არაფერს არ იტყოდა. მერე აირია სიტუაცია და ის აღმოჩნდა ამერიკაში. გამოსცა წიგნი კავკასიური იოგა და როგორც კი გამოსცა, მას მიაკნე გარკვეული ეზოთერული საიდუმლო საზოგადოებანი და უთხრეს ძმაო, შენ რას აკეთებ, ახლა ეს წიგნები ამოიღე. და ის უძლებელი იყო, ამოღებულიყო, მაგრამ გარკვეული ეგზემპლარები დარჩა. მადლობა ღმერთს. მე რუსეთში აღმოჩნდა, გადათარგმნეს და გამოიცა ჯერ რუსულ ენაზე და მე საქართველოში ჯერ მე დავიწყე თარგმნა, მაგრამ ეს არ იქნა წიგნად აკინძული, იმიტომ რომ ძალიან რთული პერიოდი იყო მაშინაც, გახსოვთ ხო ვარდების რევოლუცია და მე წავედი საქართველოდან და მე 2011 წელს ბატონ თამაზ დარახველიძე თავის მეუღლესთან ერთად გადათარგმნა ეს წიგნი და გამოსცა. მანამდე კიდევ საზოგადოება მიცოდა კახაბერ ჭიღლაძის თარგმანიც. უბრალოდ ჩვენ როცა შევადარე კონტექსტუალურად ეს უფრო კარგი აღქმადია, იმიტომ რომ ის კაცი როცა თარგმნიდა, ის თან პრაქტიკას ეწეოდა. და როდესაც თარგმნელი ვერ ერკვევა კონტექსტში, როგორ გაკეთოს, გადმოდის პირდაპირ კოპირება და ძალიან რთულია აღქმად, იმიტომ რომ ისედაც რთულია ეს წიგნი და წარმოიდგინეთ მე როდესაც არ ვაკეთებ რამეს, უბრალოდ ავიღე და გადავთარგმნე, ძალიან კიდევ უფრო გაუგებარი ხდება. მაგრამ საინტერესო ფაქტი. 70-იან წლებში საქართველოში ცხოვრობდა ვლადიმერ პავლოვიჩ კოვტუნი, მე მაგაზე მოგიყვებით და მან ნახა ხელნაწერი მონტერვეულში. ეს ხელნაწერი ისევ მოხვდა რუსეთში მის მიერ და ეს ხელნაწერი ზუსტად კოპიო იყო ამ ცოდნის, რომელიც ვალევსკიმ გამოსცა ამერიკაში. ოღონდ ჩვენ პრივატულ საუბარში მე ზოგიერთს მოგასმენინეთ, მისი ხმოვანი ჩანაწერი ის ამბობდა ვლადიმერ კოვტუნი უკვე, რომ გიორგიო იმ რვეულშიო რაღაც რაღაცები იყო უფრო მეტი და დეტალური და დაზუსტებული და რაღაც რაღაცებზე ამ წიგნშიო.
ამ რვეულში არსებული ინფორმაციის დაყნობით მე ვლადიმერ კოპტონმა რუსეთში შექმნა აღადგინა ფარაონის ცილინდრები, ახლა მე ამის დემონსტრირებას გავაკეთებ. და სავარაუდოდ იმ რვეულში უფრო დეტალური აღწერა იყო იმის თუ როგორ უნდა დამზადებულიყო. და რას წარმოადგენს ეს ხელსაწყოები? ეს არის ნერვული ენერგიის აღდგენის საშუალება. და ძალიან კარგი გამაჯანსაღებელი ინსტრუმენტი აღმოჩნდა. მან უამრავი კვლევა ჩაატარა დიდ ინსტიტუტებში და მერე დაიწყო ამის სერიული გამოცემა. ესეც კავკასიური იოგას წიგნში არსებული ინფორმაციის დაყნობით. მოკლედ, ჩვენ შევეცადეთ მე მასთან ურთიერთობა მქონდა რუსეთში, მე და ქალბატონ ნუნუმ გადავწყვიტეთ, რომ ეს დაგვესრულებინა, ანუ ეს მოგზაურობა კავკასიური იოგის და დაგვებრუნებინა, ასე რომ ვთქვათ, კავკასიაში და დღეს სრული ვერსიით, ქართული ვერსიით, ერთ-ერთი კარგი ვერსია თარგმანის და ცილინდრები შესაძლებელია, რომ ქართველმა ადამიანმა საქართველოს მოქალაქემ შეიწინოს. ეხლა რას წარმოადგენს დეტალურად გავშალოთ კავკასიური იოგა. მასში აღწერილია ეგრეთ წოდებული არკანები. არკანები ალბათ ხსენიათ ძალიან ხშირად ტაროებში გამოიყენება, მაგრამ იმ ტაროსთან ან აქვს კავშირი, ან არ აქვს, მაგრამ ამ წიგნში ესეა დატანილი, მაგრამ რეალურად ეს არის სუნთქვითი რიტმული ვარჯიშები. ეს ვარჯიშები მიმართულია ადამიანის ფარული გრძნობების გასააქტიურებლად. და რატო? კავკასიური იოგა ამბობს, მე თუ შეზღუდული ვარ აღქმაში, მაშინ ჩემი ცხოვრების გამოვლინებას და ცხოვრებას შეზღუდულია. ეს რას ნიშნავს? მე თუ მხოლოდ ვეყნობ ხუთი გრძნობათა ორგანოების აღქმას, ეს ყველამ ვიცით, რომ მხედველობა, სმენა, ყნოსვა, გემო და შეხება. მაშინ მე ჩვეულებრივად მონურ მდგომარეობაში ვარ, რადგან ეს სისტემა ამბობს, არსებობს 12 გრძნობა და არა 5 და მე როგორც სრულყოფილმა ადამიანმა უნდა გავააქტიურო ეს 12 გრძნობა, რომ სამყარო სრულყოფილად აღვიქვა. და ამ აქტივაციის შედეგად ჩემი აღქმა იცვლება და მე გავდივარ გარკვეული მონური უმეცარი მდგომარეობის აღქმიდან. ეს სისტემა ზუსტად ამას ემსახურება. როგორ? ეს სისტემა ეფუძნება შემდეგ პოსტულატს, რომ დედისეულის სუნთქვა, ეს არის ის ტიპის სუნთქვა, რომელიც ახლა ყველა ადამიანს აქვს, ყველა ცხოველს აქვს, ყველა ძუძუმწოვარს აქვს. ეს არის გაუთვითცნობიერებელი ტიპის სუნთქვა. რომ მე ვიდრე ვარსებობ დედისეული ტიპის სუნთქვაში, ანუ ვცხოვრობ და განვაგრძობ ამ ტიპის სუნთქვით, ჩემი აღქმა და შემეცნება შეზღუდულია. და რატომ? ეს არის გაუთვითცნობიერებელი ტიპის სუნთქვა და ეს არის ის სუნთქვა, რითაც მოხდა ჩემი პროგრამირება. და როდესაც ნაყოფი ისახება მუცლად, დედისეულის სუნთქვის მეშვეობით დედის შთაბეჭდილება გადაეცემა ნაყოფს. მოგეხსენებათ, დღეობით 2000 წლის განმავლობაში ერთ-ერთი საუკეთესო პირობაა ცხოვრების. ადრე ესე არ იყო. შესაბამისად, წარმოიდგინეთ, რა პირობებში უწევდა ქალს, როგორც ფეხმძიმედ ყოფნა, ისე მშობიარობა. მისი აღქმადობა, მოწყვლადი გარემო, აგრესიული, მტრული რეალობა იწევდა რეფლექტორულ ცვლილებას, როგორც მასში, მე ეს ცვლილებები გადადიოდა ნაყოფზე. და როგორ? ჩვენ გვაქვს სასიცოცხლო ენერგეტიკული არხები და ამ არხებს ქვია მერიდიანები და ეგრეთ წოდებული ჩაკრები. ეს სისტემა ცნობილია აღმოსავლეთში, დასავლეთშიც გადმოვიდა, როგორც იქნა რეაბილიტირება მოხდა, მაგრამ ჯერჯერობით კიდევ დაცინვადია. რადგან მეცნიერების მიმართ ჯერ კიდევ არ იქნა რაღაცები დამტკიცებული. თუმცა არსებობს გამაჯანსაღებელი სამკურნალო სისტემები, რომელიც მოქმედებენ ვითომ და ამ ენერგეტიკულ მერიდიანებზე და ცენტრებზე, მაგრამ შედეგებს ვიღებთ. რა გამოდის? რეალურად არსებობს, მან გაიარა ხო რამდენიმე ათასწლეულიანი გამოცდილება და გამოცდები, ჩააბარა და კაცობრიობის სამსახურში დგას ესეთი გამაჯანსაღებელი ტექნოლოგიები. ალბათ გეცოდინებათ ხო? აიურვედა, აკუპუნქტურა, ეს იქნება კორეული, იაპონური თუ ჩინური. და მე როდესაც რაღაცა განცდაში ვარ, ჩემში ეს სასიცოცხლო ენერგია ამ არხში ხარისხობრივად და რაოდენობრივად იცვლება. ანუ ასე ვთქვათ, ძაბა ვარდება. იცვლის ტრაექტორიას. ეს იწევს ჩემს მერე თუ დავამიწებ ნერვულ სისტემაში გარკვეული კერების გაჩენას, აგზნებას და დაფიქსირებას. ყალიბდება რეფლექსებად და რეაგირების ტიპებად. რადგან მე დედა ვარ, ბავშვი მოწყვლადია, ხო, მას არ აქვს თავისი კრიტიკული ცნობიერება, ხო, ჯერ კიდევ მასში ყალიბდება ის როგორც მატრიცა, დედისეული განცდა ედება მას. დაიბადა ბავშვი, ანუ კი 9 თვის განმავლობაში წარმოიდგინე დედა რას განიცდის. ეს ინფორმაცია შედის და აისახება. ამიტომ ჩვენ თავზემოთ ვერ ავხტებით, ვიდრე არ შევცვლით სუნთქვის ტიპს. როგორც კი ჩვენ შევცვლით სუნთქვის ტიპს, იცვლება ჩვენი აღქმადობა და ჩვენ შეგვიძლია დღევანდელი ჩემი ყოფიერების მიღმა გავიდე. 9 თვე პროგრამირება. დღეს ფსიქოლოგია მივიდა, უკვე აღიარებს, აი მუცლად ყოფნის პერიოდი ძალიან მნიშვნელოვანია. ამას უკვე კავკასიური სისტემა საუკუნეების წინ ამბობდა, რომ დედისეულის სუნთქვა ძალიან მნიშვნელოვანია. მაგრამ
აქ უბედურება არ მთავრდება. ადამიანი დაიბადა და მას ეს სუნთქვა მთელი ცხოვრება გაჰყვება. ანუ ადამიანის ბედიღმალი ამ სუნთქვაშია ჩაწერილი. როგორც 9 თვე მე დამაპროგრამა დედამ და ამ 9 თვის განმავლობაში მე ავიღებ მთელი ჩემი წინაპრების გამოცდილება, კარგი და ცუდიც. გარდა იმისა, რომ წარსულის პროგრამა მადევს, მე ჩემი პროგრამა მომყვება. უამრავი პროგრამა მაქვს დასამუშავებელი, უამრავი მიდრეკილება მაქვს დაავადებებისკენ და როგორ უნდა გავართვა თავი. და ამ სისტემის ავტორები ვინც გააღწია, ასე რომ ვთქვათ, დარჩა ამ რეალობაში უბრალოდ აღქმა შეცვალა, დააგვიტოვა ესეთი ცოდნა, რომ თუ კი ადამიანი გადავა გონიერი ტიპის სუნთქვაზე, მას აქვს შანსი თავისი რეალობა შეცვალოს. სწორედ ამას ეძღვნება ეს სისტემა. იმიტომ რომ დედისეულ სუნთქვაში ჩაწერილია ჩემი სიცოცხლის ხანგრძლივობაც, მიდრეკილებებიც, ჩემი ცხოვრების გარემოც და ჩემი რეფლექსიებიც. თუ მე ამა თუ იმ გამაღიზიანებელ ფაქტორზე ვრიაგირებ, როგორც ჩაწერილია, მაქვს თუ არა მე შევცვალო რამე. არა, ნაკლებად, ხომ? მაგრამ როგორც კი მე შეგნებული სუნთქვით, მე ვცვლი აღქმადობას, როგორ სასიცოცხლო ენერგია შეგნებული სუნთქვით მერიდიანებში იცვლება ხარისხობრივად და რაოდენობრივად. ეს ცვლილება იწვევს ჩემი ნერვული სისტემის გადატვირთვას და მერე უკვე ნერვული სისტემა, ჩემი ნერვული ქსოვილი, როგორც საყრდენი ჩემი სულიერი სხეულის იწყებს ახლებურად რეალობის მოდელირებას. ჩვენ პირდაპირ მოქმედებთ ამ სისტემაში არსებული ცოდნაზე დაყრდნობით ნერვულ სისტემაზე. ეს თავის ტვინზე. საინტერესო კიდე რა არის ჩემი გამოცდილებიდან. თუ კი ეს სისტემა ადამიანში იწვევს ძალიან სწრაფ ცვლილებას და გარემო ვერ ასწრებს რომ დაეწიოს მასში მოხდენილ ცვლილებებს, მაშინ ეს პიროვნება იცვლის გარემოს და ხდება შესაბამის უფრო უკეთეს გარემოში. აქ ორი გზა არსებობს. ან მე ვცვლი რეალობას და შეიძლება პატარა ვიყო სულით, ჯერ არა ვარ ისეთი ძლიერი, ან არა სათანადო გარემო იყოს, რითაც მე შევშინდე და ვერ მოვახერხო, ხო, ესეც ძალმოსილებაზეა. დამოკიდებული პირველ რიგში ჩემი პრობლემები ოჯახში ეს არის ჩემი ტვინის პროექცია, ხო? რაც ჩემ თავში ხდება, იმის ტრანსლირება ხდება გარეთ. და მე თუ ვიმოქმედებ უკვე ამ ფირებზე და იქ პერსონაჟებს შევცვლი და დეკორაციას, მაშინ გამოვლინების შინაარსიც იცვლება. და ამას ახდენს კავკასიური იოგა. ის რაც თქვენს ხელწიფებაშია, რაც თქვენგან არის დამოკიდებული, ის კონფლიქტური სიტუაცია, თუ კი თქვენგან ხდება ინიცირება იმ კონფლიქტური სიტუაციის და თქვენ მოახდინეთ ცვლილება, მაშინ ეს კონფლიქტური სიტუაცია ხრება. გარკვეულ 7 წლამდე დაახლოებით დედა და შვილი ერთად არის მიერთებული. ხომ ეს ჭიპლარი კი გადაიჭრა, მაგრამ გარკვეული ენერგეტიკული, ფსიქოემოციური კავშირები არსებობს. ეგრეთ წოდებული სეპარირება არ ხდება ხოლმე. მე მაქვს პრაქტიკაში, როდესაც დედაზე ვმოქმედებ, ბავშვის ქცევა იცვლება. მაგრამ როგორც კი ბავშვი გადის საზოგადოებაში, საზოგადოება კიდევ თავის მატრიცას ადევს. ამიტომ თქვენი ზემოქმედების, ასე რომ ვთქვათ, არეალი მცირდება და რატომ? სკოლამ, ბავშვებმა, მეგობრებმა თავისი შემოიტანეს და იქ უკვე თქვენი კომპეტენცია ნელ-ნელა ვიწროვდება. ვიდრე თქვენთან არის და თქვენი აურის გავლენის ქვეშ არის, თქვენ დიდი შესაძლებლობა გაქვთ შეცვალოთ. მაგრამ როგორც კი გადის გარეთ, ეს შესაძლებლობა მცირდება. აი ეგ არის ძაღლის თავი დამარხული. იმიტომ რომ პატარა ბავშვებთან ძალიან მაგარი ეფექტია, თუ კი დედაზე მოქმედებთ. მაგრამ დიდ ზრდასრულ ადამიანებზე მაგ ეფექტს ვეღარ ვიღებთ. იმიტომ რომ მას უკვე თავისი კრიტიკული აზროვნება აქვს. შესაძლებელია ვიდრე კრიტიკულ აზროვნებაში შედგა. ეს სისტემა ავირჩიე მე რატომ? უამრავი სისტემით ვიყავი დაკავებული. ეს იქნება მაგიური პასები, იისფერი ალი, გათვითცნობიერების სიზმალხილვა და ასე შემდეგ. ეკლესიაში გალობდი საპატრო, მოკლედ ყველაფერს მოდებული ვიყავი თავის დროზე. და როცა დავაკვირდი, რომ მაინც მაგრა გაჭედილში ვიყავი და ბუქსაობდი ერთი და იგივე ადგილზე, ვაკეთებდი, მაგრამ პასუხს ვერ ვიღებდი. და მე ჩამივარდა ეს ნაბეჭდი თაბახისა და დავიწყე ამის კეთება. და რაღაც ელვისებული სისწრაფით ჩემს გარშემო დაიწყო ცვლილება რეალობის. განათებას ვერ ვიტყვი, მაგრამ ძალიან ტურბულენტურ ფაზებში შევედი. ძალიან სწრაფად დაიწყო ცვლილებები.
და მე დავაკრიტო რაღაცა მოხდა ჩემს ცხოვრებაში, რაღაცა შევცვალე და რაც რამ ხელს მიშლიდა, სულ შემომეფრთხნა. ტკივნეული პროცესი იყო, მაგრამ ჩემთვის ძალიან სასიკეთო. იმიტომ რომ ის რაც მე უკან მხევდა, ხო გეუბნებთ, ეს არის საკუთარ თავთან ურთიერთობის ტექნოლოგია. ის რაც თქვენს ღვთაებრივ ბუნებას თრგუნავს, ბოჭავს, ის ჩამოგეხსნებათ და აღარ გეტკინებათ დამჯერეთ მე გული. მაგრამ ეს არის ძალიან სოციალური ტექნოლოგია. რას ნიშნავს? მე არ მევალება და პირიქით გეუბნება იყავი ერში და გაართვი თავი ამ ცოდნის მეშვეობით ერში. მე კი თუ მონურ უმეცარ მდგომარეობაში ვარ, ჩემი ყოფიერების სხვადასხვა ასპექტში, ეს სისტემა გეუბნება, გადადიხარ გონიეურულ სუნთქვაზე, ცვლის სუნთქვის ტიპს, იცვლება აღქმა, მაშინ თქვენი რეალობაც ამ თქვენი ყოფიერების ასპექტებში იცვლება. და ეს რა ასპექტებია? მატერიალური, ფსიქოემოციური, სულიერი და ინტელექტუალური. და რეალობა რეალურად ხდება ამ ასპექტების მეშვეობით, ხო, რეალობის მოდელირება. და მე იქ უკვე შემყავს ჩემი შეგნების ხარისხი, უფრო მეტად, უფრო მეტი ენერგია შემყავს იქ, მე უკვე პროგრამას ვწერ, ახლებურად. და მე უკვე შემიძლია დავრჩე ერში, ოჯახში და უკვე ახლებურად მივიღო ეს რეალობა. კავკასიური იოგა ძალიან პერსპექტიულია და რატომ? პირდაპირ გაგებით, ახლა რო ვაანალიზებ ხოლმე, ნეიროფიზიოლოგიასთან აქვს კავშირი. ასე ძველ დროს იმ ხალხმა ძალიან საინტერესო რაღაცებს მიაგნო. ეს არის ერთ-ერთი, მე ვიტყოდი ერთადერთი ალბათ უნიკალური სისტემა, რომელსაც პირდაპირ twin-თან აქვს ურთიერთობა. და დღევანდელი ნეიროფიზიოლოგია ხსნის თუ როგორ მუშაობს კავკასიური იოგა. მანამდე ვერ ხსნიდა. ხო, რაღაც მისტიფიცირება ხდებოდა, აბა ჩაისუნთქეს სასიცოცხლო ენერგია და აბა იქ ხილვები და ასე შემდეგ. დღეს თუ ავიღებთ, ფანტასტიკურია. იმიტომ რომ ჩვენ გვაქვს twin-ი და ამ twin-ს აქვს სხვადასხვა წილები. და ჩემი ყოფიერების პერიოდში ამ წილებზე ხდება სხვადასხვა ტიპის რეაგირება. რაც თქვი ხო მანამდე? ცხოვრებისეული გამოცდები, ჩემი განცდები და ასე შემდეგ. ამ წილებში არსებობს გარკვეული ცენტრები, რაც პასუხისმგებელია ჩემ რეაგირებაზე და ჩემს ჯანმრთელობაზე. მაგრამ მე თუ უკვე ვიპოვე შეგნებული ინსტრუმენტი, რომ ამ ცენტრებზე ვიმოქმედო, მე უკვე ვიპოვე ნეიროფიზიოლოგიური ინსტრუმენტი რეალობის შეცვლის. არა მისტიური უკვე, არამედ ნეიროფიზიოლოგიური. და აქ უკვე ძალიან მარტივი ფუნდამენტალური რაღაცებია გამოყენებული. ეს არის კონცენტრაცია და სუნთქვა. საფრთხილოა, მაგრამ დიდი შანსია, რომ ეს ინსტრუმენტი ჩაიშვას ფსიქიატრიულ ჯერ არ ვეხები, ფსიქიკური აშლილობის მქონე და ადამიანებში. ჩვენ უკვე გვაქვს გარკვეული გამოცდილება, რადგან ნარკომანია, ლუდომანია, იქნება თუ ალკოჰოლიზმი და გარკვეული სხვადასხვა ტიპის ქცევითი აშლილობები და დამოკიდებულებები ეს იწვევს twin-ში გარკვეულ ცვლილებებს, ხომ? ჩემი კონცენტრაციით უყურეთ როგორ რაღაცა მე ნარკომანი და დამოკიდებული გავხდი დედისეული ტიპის ფაზაში. ხვდებით რას ვამბობ? მე ჩვეულებრივი ადამიანი ვარ. ჩვეულებრივი პროგრამით. მე თუ შევცვალე სუნთქვის ტიპი, მე ვზრდი შანსს ამ აშლილობებს დავაღწიო თავი. და ჩვენ გვყავს პრაქტიკანტები, ვინც ოდესღაც იყო, ვისაც სხვადასხვა ფსიქოემოციური აშლილობები აქვს, ბოთვითი თუ ისინი უკვე სხვა ფაზაში და სხვა მდგომარეობაში და რატომ? მათ შეცვალეს სუნთქვის ტიპი და რაც უფრო ხშირად აქვთ ეს სუნთქვის ტიპი, მით უფრო ინტენსიურად იცვლება მათი twin-ის კონფიგურაცია. იმიტომ რომ მე შეგნებული კონცენტრაციით და სუნთქვით ვცვლი ამ კონფიგურაციას. მე მაქვს უკვე შეგნებული ინსტრუმენტი ვიმოქმედო ჩემს twin-ზე. ასაკოვანი ხალხი ყავს, პირველ რიგში მოდიან ვისაც ჯანმრთელობით დაინტერესდება. როდესაც მას აქვს უნარი დავალება შეასრულეს 12-14 წლიდან. მანამდე არა, ჯერ ბავშვია. განათლების პერიოდშიც ხო არ ცოტა საფრთხილო. არ არის საფრთხილო. პირიქით, ის ზიგზაგები, რაც ადამიანს გარდატეხის პერიოდში ემართება, პირიქით ამ მეთოდის მეშვეობით შეიძლება უფრო ჰარმონიული და რბილი იყოს. მაგრამ მეორეა мотиваცია და შეასრულებს თუ არა. თორემ შესაძლებლობით 12-14 წლიდან. ნებელობა, კი. მაგრამ მე ვიტყოდი რომ ყველაზე კარგი ვარიანტი უკვე 21 წლიდან.
როდესაც მე უკვე გარკვეული ფიზიოლოგიური პროცესები დასრულებული მაქვს ჩემს ორგანიზმში. და სულიერად თქვენწიფე ვარ. იმიტომ რომ თუ იცით, არის ეზოთერული ჭეშმარიტება, რომ ჩემი ესე რომ ვთქვათ, სულის ზედა გამტარებლები, სხეულები იტვირთება ბოლომდე 21 წლის ასაკში უკვე. ანუ მანამდე ხდება ჩამოტვირთვა და ჯერ კიდევ არ არის ასე ვთქვათ, ჩამოსული დამიწებული სხეულში. და 21 ასაკიდან კი ბატონო, თუმცა მე ვამბობ, რომ ძალიან კარგი იქნება თუ ის დაიწყებს 14 წლის ასაკიდან. ახლა თქვენ იცით, პრეფრონტალური ცენტრები ეს არის ცენტრები, რომელიც შუბლისძვრის უკან არის, თხემის ცენტრები, ლიმბური სისტემა, იქ არის ჰიპოთალამუსი, ნუშისებრი სხეული გვაქვს და კეფის ცენტრები, სადაც ეგრეთ წოდებული ამიგდალას ვეძახით, ხო? სადაც რეპტილიური ურტვინის ვეძახი და ჩვენი ძირითადი ინსტინქტებისა და სასიცოცხლო ცენტრებია მოთავსებული. როდესაც ჩემი კრიტიკული მე გონი რაღაც პირობების გამო ჩარჩენილია, რომელიღაც უფრო ფიქსირებული და უპირატესობას ანიჭებს, რომელიღაც ცენტრში, მე არაჰარმონიულად ვითარდები. კავკასიური იოგას სუნთქვითი პრაქტიკები ფაქტობრივად ძალიან ხმამაღალი განაცხადია და ვამბობ, ეს არის ევოლუციის დამაჩქარებელი ტექნოლოგია და რატომ? ის იწვევს ისეთი ცენტრების სტიმულირებას დათრგუნული ან არა სრულყოფილად განვითარებულს, რომელიც სჭირდება სრულყოფილ ადამიანს. და პრეფრონტალური ცენტრები ეხლა გეტყვით. ყველაზე მაღალი ევოლუციურად მნიშვნელოვანი ძალები, ასე ვთქვათ, დაბუდებულია პრეფრონტალურ ცენტრებში. გაჩნდა ქერქი და გაჩნდა ინტელექტი. როდესაც ხომ შეგნებული სუნთქვა, ცხოველი არ აქვს შეგნებული ტიპის სუნთქვა და რატომ? მას უჭირს ჯერ ამ ცენტრებში, ხომ, დამიწება ან განვითარება ქერქში და განსაკუთრებით ცნობიერ ნაწილში. ჰოლოტროპულ სუნთქვას არ ვიცნობ, ამიტომ ვერ გეტყვით. მე არ გამიკეთებია, იმიტომ რომ ბევრი რამე სხვა რაღაცა ვცადე და მივხვდი რომ ყველაზე ჰიგიენური აღმოჩნდა ეს. არის მართლა რაღაც პრაქტიკები, რაც ძალადობაა. არის რასაც ძალის ხმევა ჭირდება. უნდა განვასხვავოთ, ჩვენ გვყავდა გამოკვლევაზე, ვინც ატარებდა მიჰყვებოდა ჰოლოტროპულ სუნთქვას. იქაც გარკვეული გარღვევები არის, დარღვევები. და სხვადასხვა მედიტაციებიც. უყურეთ, კიდევ რა არის მნიშვნელოვანი. ჩვენ ეს სისტემა ბრმად არ გადმოვიტანეთ, რადგან ბრმად გადმოტანა ამის სახიფათოა. იმიტომ რომ ჩვენ ვართ უკვე 21 საუკუნეში და თანამედროვე ადამიანს კიდევ უფრო სჭირდება პრეფრონტალური ცენტრები, ვიდრე ადრე. და ეს თუ იყო განდობილების და ხელდასხმულთა წილი, ანუ ხვედრი, დღეს უკვე ეს უნდა გავიდეს მასებში. და მასებში გასატანად ამის ადაპტირებაა საჭირო. ჩვენ ეს მუშაობა ჩავატარეთ, იმიტომ რომ სულ ქონდა ხოლმე დისკუსია, რომ ასეთი ფორმით მე გამიმართლა, მაგრამ პეტრე შეიძლება არ გაუმართლეს და მოხდეს ფსიქიატრიულში. ხო, აი მაგიტო ვამბობ, რომ არის რაღაცები ძალადობა, არის რაღაცებში, რაც ძალის ხმევა სჭირდება. აქ ძალის ხმევა სჭირდება. სათასასუფეველი ძალის ხმევით აიღებაო. ანუ რას ნიშნავს? ცოტა დისციპლინა სჭირდება და мотивация რომ გააკეთო. მაგრამ იმდენად ბუნებრივია და იმდენად არა ძალადობა, აი გეკითხებით, ეს ვარჯიშები, მირიან და პატუმარი. სიამოვნება, ხო? თავიდან რთულია, იმიტომ რომ გარკვეული უნარჩვევის გამოსამუშავებლად საჭიროა რომ ნერვული სისტემა მახალი ხარიხების შექმნას. მაგრამ მე უკვე როგორც კი შეიქმნება ძალიან ადვილია. ეს სულ ლაპარაკი აი პირველი 10 დღე. და მე როგორც კი ასე რომ ვთქვათ, შეაჯდებით ამ ცხენს, მე ძალიან კარგი შედეგები მოაქვს.